მოგესალმებით. ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. ვით ჩემს ვიდეოებს თვალყურს ადევნებთ, ნახავდით, რომ წინა ვიდეო დავუთმეთ ატმანის ქსოვას. დღესაც მინდა მოგწოვო თათმანი. ამ ორ თათმანს შორის იქნება განსხვავება გეტყვით ეხლავე რაში. წინა თათმანი, წინა ვიდეო, რომელიც შავწერე, აი იქ ვარდისფერ თათმანებში, აი ამ ადგილზე, დიდი ცერათითის, დიდი თითის გამოსაყვანად გავაკეთე ნაპრალი. და შემდეგ ამოვიყვანე წლები ამ ნაპრალში და აი ესე მოგვწოვე ცერათითისთვის ესეთი ქსოვით. მაგრამ დღეს მინდა გასწავლოთ თათმანი უფრო დახვეწილი ვარიანტი, ცერათითის, ანუ დიდი თითის გამოყვანა აი აქედანვე, მაჯიდანვე. რამდენადაც ცერათითის სწორედ ცერათითის აი ესეთი ფორმა ხო იწყება აი აქედან. ანუ ჩვენ შესაბამისად აქედანვე უნდა დავიწყოთ თვლების მომატება. ასე რომ შევუდგეთ ქსოვას. მოვიმარჯვოთ ხუთი ჩხირი. აი, როგორც ვიცით, ხუთი ჩხირი დაგვჭირდება ჩვენ, იმიტომ რომ იქსოვება თათმანი. ჩვენი თათმანი იქსოვება აი ესე წრიულად. როგორც წინა თათმანის შემთხვევაში, ეხლაც ორ ჩხირზე უნდა ავკრიბოთ 36 თვალი. 36 თვალი შეესაბამება ჩემი მაჯის გარშემოძილულობას 26 სანტიმეტრს. ამ კონკრეტულ ჩხირზე. ეს ჩხირი არის 3-ის ზომა. თითო ჩხირზე უნდა იყოს 9 თვალი. მთლიანად ჩვენ გვაქვს 36 თვალი. ესე იგი, როგორც ვთქვით, 36 თვალი უნდა გადავანაწილოთ 4 ჩხირზე. ხოვისთვის ჩვენთვის უფრო მოსახერხებელია, როცა აი აქეთკენ არის ჩხერი. თუმცა საჩვენებლად იმისად უფრო უფრო კარგად დაინახოთ, ებია რომ იგით იყოს. ესე იგი, ნახეთ, უკვე ორ ჩხერზე გადავანაწილე ეს წლები, ეხლა მესამე ჩხერი.
მოგხსნას და გადავანაწილოთ 25 თვალი. ეხლა ჩვენ ეს მასში ვკრავთ პრივლად. და დავიწყოთ პრივლად ხდება. ინახეთ. ეს იქცევა. მიხვდით ხო პრინციპს? აი ესე. აი ესე უნდა მოგხსოვოთ. მანჟეტი 2-2-ზე, 2 ძაღლმა, 2 უკუღმა. გამოიყურება სამსაუბროში ნაცვლად. ესე იგი, შეგახსენებთ, რომ ჩვენ ახლა უნდა მოგვწოვოთ. ესე იგი, 3 სმ-ია. ეს არის 8 სმ სიმაღლის მანჟეტი, რომელიც იქცევა 2-2-ზე, აი 2-2-ზე. და ახლა ვიგებთ რამდენი რიგი შეესაბამება 8 სანტიმეტრს. აი ამ ჩხირებით. ჩხირები არის ჩხოლი ციტრონი. ჩხირების ზომის დადგენა. აი რამდენი მილიმეტრსაც დაფარავს ჩხირი, იმდენი ის ზომა არის, აი. ესე იგი ეს არის 3 ზომა, 3 მილიმეტრი დაფარა. კარგი, ახლა დავითვლი რიგებს, რამდენი რიგია. მანჯეტი 1 2 3. ორი და 23 რიგი. ესე იგი, ჩვენ აი ასეთნაირად, ასეთ წრეზე უნდა მოგვწოდოთ 23 რიგი.
ესეც ასე. მოგწოვე 8 სანტიმეტრი. 25 რიგი. იმდენივე რამდენი ზაქარის. ეხლა ჩვენ ვიწყებთ ერთის მხრივ უზორის ჩართვას. მეორე მხრივ დიდი თითისთვის აი ამ ფორმის გამოყვანას. დიდი თითის გამოყვანა იწყება აი აქედან. ამას გაჩვენებთ ახლა როგორ მოხდება ეს. რაჩი ეხება ჩვენს მეორე დათმანს. აი როგორც გახსოვთ მარკერი. მარკერით დავნიშნე ადგილი, საიდანაც იწყება ქსოვა. ამ მარკერს ავუყვეთ დევით და აი აქ სადღაც მოხდება დიდი თითისთვის ასე ვთქვათ ჩანერგვა ფლების. აი მიყურეთ. აი ეს მხარე, აი ეს ანუ ორი ჩხირი, აი ეს ტერიტორია დაეთმობა უზორს, ხოლო აი ეს და აი ეს ნახევარი, ეს ნახევარი დაეთმობა დიდი თითის გამოყვანას. და 9. აი სადღაც აი აქედან უნდა მოვიმატოთ თვით. ხელის გულს გვსოვთ წაღმართლებით. მოთხრი და იაკ მოვახდენთ თვალის მომატებას. ასეც ნაირად გავაკეთე შუიდან ამოვიტანე და გადავდე უბრალოდ მარცხენა ხერზე. შემდეგ აქედან გამოვიყვან საღმათვალს. საღმათვალი ისე აქედან ამოვიყვან თვალს და მოვქსოვ საღმათვალს. დანარჩენ თვლებს მოვქსოვ საღმათს. 1 2 3 ხოლო აი ეს აი ეს თვალი, ეს შუა თვალი, საიდანაც სადაც მოხდა აქეთ იქით ჩამარება თვლების, ეს მარკერით უნდა დავნიშნო. ესე დავამაგრებ მარკერს. ზუსტად იმ რიგში ვამაგრებ საიტს, სადაც რომელ რიგში ცხდება კლების მომატება. აი ეს. და ასე ვაგრძელებ ქსოვას. ვაგრძელებ ქსოვას და ვწოვ აი ამ უზორს. ნახეთ. ანუ ვწოვთ ორ უკუღმა თვალს. შემდეგ ორ წაღმა თვალს გადმოვიტან მარჯვენა ჩხირზე. აი ამ პირველ წაღმა თვალში შემყავს საქსოვი ჩხირი. შემდეგ ამ მეორე თვალს გადმოვიტან, ანუ გადაჯვარედინება ხდება. გადავაჯვარედინე მე ახლა ეს ორი წაღმა თვალი. ვწოვ აი ამ წაღმას და შემდეგ ამს.
და გამოვიდა ესეთი გადაჯვარედინებული. შემდეგ, როგორც აქ არის, ისე ვთქვით, კიდევ ორი უკუღმა. ორი უკუღმა, ერთი და ორი. ისევ გადავაჯვარედინოთ. ისევ ორი უკუღმა. ისევ ორი ძაღლმა გადავაჯვარედინოთ. ორი უკუღმა. ერთი, ორი, სამი და ოთხი. სულ უნდა იყოს ოთხი ცალი. ერთი გადაჯვარედინება, ერთი, ორი, სამი. ოთხიც. ესე იგი, გავაკეთეთ 4 ცალი ასეთი გადაჯვარედინება 1 2 3 და 4. აქაც 1 2 3 და 4, ორი უკუღმა და შემდეგ გადავდივართ ხელის გულის ქსოვაზე. 1 2 ხელის გული იქსოვება. Ну, мы всё замотлевит. Ну, შეგიძლიათ სვანახსოვით მოგსოვოთ. აი. შევედით მარკერიან ადგილზე. მე ეს მარკერი მიჩვენებს, რომ სწორედ ამ ადგილას ხდება ცერის გამოყვანა. ეხლა რა ხდება? რამდენადაც მე პირველ რიგში მოვუმატია ქთვლები, მეორე და მესამე რიგებში არ ვუმატებთ. ანუ ვქსოვ ისე, რომ ცვლილებას არაფერს არ ვახდენ. ანუ ნახეთ, ეხლა მოვქსოვე. ვქსოვ წინა რიგში მომატებულ თვალს. აი ესე. ესე ვაგრძელებ ქსოვას. ანუ ეს მარკერი მე მეხმარება, აქედან გადავთვლი და ყოველ მეოთხე რიგში გავაკეთებ აი ესეთ მომატებას, ანუ ჩამატებას თვლებისას, რაც გავაკეთე ზეღან და რაც გაჩვენეთ. ანუ ხედავთ, რომ მარკერებით მოვნიშნე ის ადგილები, სადაც ხდებოდა თვლების ჩამატება, ანუ დიდი თითისთვის, აი ამ ადგილის დიდი თითის გამოყვანა. ნახეთ. აი ესეთნაირ. ესეთნაირ. ეხლა ჩვენ გავაკეთოთ აი ასეთი რამე. ეს დამატებით შხირზე ავკრიფე მე დიდი თითის ფლები. ხოლო ეხლა ჩვენ უნდა გადავაერთოთ აი ეს ნაკსოვი. ეს და აი ეს, აი ესე. და განზე უნდა დავტოვოთ აი ეს ჩვენი დიდი თითი. ეს მოხდება აი ასეთ. ცოტა მოვიჭიროთ.
ასევ აგრძელებ შემდეგ უზორის ქსოვას. გაჩვენებთ ახლავე რაც გავაკეთე. როგორ მოხდა გადაერთება. ნახეთ. აი. და აი ცერათით კიდე, ცერათითის სივრცე, აი ეს ცალკე. ამას ახლა მოვქსოვ მთელ სიმაღლეზე. აი ამას მოვქსოვ ისე როგორც აი. ნახეთ, როგორც აი ეს არის მოქსოვილი, ხო? ისე მოვქსოვ ამასაც. და შემდეგ გადავალ ცერათითის ქსოვაზე. აი მოვქსოვე თათმანი ციცეში დამრჩა. დამრჩა აი დიდი თითის გამოყვანა. და ახლა მოვქსოვთ თითს. გადმოვიტანთ ახლა ამ თლებს. გავანაწილებთ 4 ჩხირზე, რამდენი თვალი აქვს? 1 2 3 4 გაკვეთილი ძალიან გაგვიგრძელდა. ცერათითს ვქსოვთ იმ პრინციპით, როგორც მთლიანად მთელი თათმანი ქსოვება, ანუ წრიულად 4 ჩხირით და მეხუთე დამხმარე ჩხირით. აი ნახეთ. აი ესე წააქსოვთ. რამ სიგრძესაც გინდათ, იმ სიგრძეს ვქსოვთ. და დაამთავრებთ, ну, в чём შემთხვევაში მე დავამთავრე რეზინით 2-2-ზე, ისევე როგორც აი აგზელით. ჩავიწვევ და გაჩვენებთ, როგორი გამოვიდა. აი, ჩემი თათმანები ასეთი გამოვიდა. მას ჩავაბუნებ და ჩავამაგრებ ამ ძაფებს. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს მოგწონთ. მე ძალიან ყვაფილი ვარ. ასეთამგვარად ჩვენ დღევანდელი გაკვეთილი გასასრულს მოახლოვდა. დაიმატეთ ჩემი არხი, მონიშნეთ ზარის ხილაგი, ასე თქვენ არასოდეს გამოტოვებთ ჩვენს მიერ დადებულ ახალ ვიდეოებს. მოგვიყვარს შეხვედრა.